საღამო მშვიდობის. Პირდაპირ ეთერშია მარნეული TV-ის საინფორმაციო გამოშვება. ხის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს მარნეული TV-ის საინფორმაციო სამსახურთან ერთად მე კაერაძე და სალო სალახი წარმოვიდგენთ. Salam Lairam her birinizi Marnel Televizyonu'nun komandasıyla birlikte. Ben Salo Salahlı ve Eka Eradzi'nin təqdim edeceği haber buraxılışı efirdədir. Dğes regionuli medis, arunmat genelibə də arasam tavrubu sektoruma Marneulşi briefingi gamarta. Telekompaniya Marneuli TV də misi xəmzuaneli Şalva Şubladze, mimartav Sakartolos prezident Salo Bezurabişuls Nika Guaramiya şetskalebis taopaze. Radgan tvlitrom, ekonomik uri danaşaulis gamo, okalakeebi arunda isxnen tsixeşi, adamianis mkuleleptan. Narkotikების გამსაღებლებთან ერთად მით უფრო შესაძ საქმე ეხება მედიის დამფუძნებელს დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ადგილობრივი მედიის რელიგიური და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა ბრიფინგი გამართეს. Მოგესალმებით, დღეს ჩვენ სამაქალაქო სექტორის წარმომადგენელი ადგილობრივი მედიის და რელიგიური ორგანიზაციების წარმომადგენლები ვაკეთებთ განცხადება მთავარი არქის დამფუძნებელი ნიკო გვარამის შეწყალების თაობაზე მიმართავ პრეზიდენტს. Სამწუხაროდ ბოლო დღეებში თავისუფალი მედიის და სამაქალაქო სექტორზე მიზანმიმართული თავდასხმები ხორციელდება. Ხელისუფლება კრიტიკული მედიას მიმართ შეწყნარლებს ჩენს და საფუძვლად ზეზების გამო ცდილობს საზოგადოების წინაშე უნდობლობას შეერქმას მათ საქმიანობას. Ამჟამად მთავარი სამიზნე არის მთავარი არხი. Ამასთან ერთად სხვა მედიის წარმომადგენლები წინააღმდეგ მიმდინარეობდა და მიმდინარეობს მიზანმიმართული კამპანიები. Telekompaniya Marneuli TV და მისი ხელმძღვანელი Şalva Şubladze მიმართავს საქართველოს პრეზიდენტს Salo Mezurabişuls რომ მოხდეს ნიკა გვარამიას შეწყალება, რადგან ვთვლით, რომ ეკონომიკური დანაშაულის გამო ადამიანი არ უნდა იჯდეს ციხეში ისეთ დანაშაულებთან ერთად, როგორც არის კაცის კვლა, ბანდიტობა, ქურდობა და მსგავსი, მით უმეტეს შესაძლოა საქმე ეხება ტელეკომპანიის დამფუძნებელს, სწორედ ამ მიზნით ტელეკომპანიას მეურს გამზადებული აქვს უკვე მიმართა, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის Salo Mezurabişuls სახელზე გადაიგზავნება, რათა მოხდეს ნიკა გვარამიას შეწყალება. Აღნიშნული ბრიფინგის მიზანი მთავარი არხის ხელმძღვანელის ნიკა გვარამიას შეწყალების მოთხოვნა იყო. Marneulში მოქმედი ადგილობრივი მედიის, რელიგიური და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები შევიკრიბეთ და საქართველოს პრეზიდენტ Salo Mezurabişuls ტელეკომპანიამ მთავარი არხის დამფუძნებლის ნიკა გვარამიას შეწყალების თხოვნით მივმართეთ. ჩვენ ვხედავთ და ვგრძნობთ, რომ ამან გამოიწვია მაღალი დონის პოლიტიკოსების, სამოქალაქო საზოგადოების, არასამთავრობო ორგანიზაციების, მათ შორის დიპლომატიური კორპუსის და საერთაშორისო ორგანიზაციების შეშფოთება. ჩვენ ძალიან გვაწუხებს აღნიშნული ვითარება. Nika Guaramiya არის 2019 წლიდან სამაუწყებლო კომპანია მთავარის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი. Მას 2022 წელს 3 წლითა და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯეს. Bugün yerli medya ve qeyri hükümet təşkilatının nümayəndələri briefing keçirdilər. Marni TV teleşirkəti ve onun rəhbəri Şalva Şubladze Gürcistan prezidentinə müraciət ederek Nika Guaramiyanın əhv olunmasını xahiş edir. Çünkü biz hesab edirik ki, insan iqtisadi cinayetlere göre həbs edilməməlidir. Xüsusən də söhbət teleşirkətin yaradıcısından gedirsə. Ətraflı məlumat hazırladığımız sujet izləyə bilərsiniz. Marneuldə Mülki Məşğulluq Mərkəzində yerli media, dini və qeyri-hökumət təşkilatlarının nümayəndələri briefing keçirib. Təəssüf olsun ki, son günlərdə azad media və ictimai sektora qarşı məqsədli şəkildə hücumlar olur. Hakimiyyət tənqidçi mediaya qarşı gözümsüzlük göstərərək, qeyri-əsaslı səbəblərlə onların fəaliyyətinə cəmiyyət qarşısında etibarsızlıq yaratmağa çalışır. Hal-hazırda daha çox hədəf mütəvari kanalıdır. Bununla yanaşı başqa media nümayəndələrinə qarşı da məqsədli kampaniya həyata keçirilir. Bunun bariz nümunəsi 5-6 iyul hadisələridir. Həmin gün aldığı xəsarətlərdən sonra operator həyatını itirdi və hələ də həmin gün zərər çəkən media nümayəndələr qanun qarşısında kifayət qədər bəraət qazanmayıblar. Eyni zamanda son illərdə müstəqil medianın olması Gürcistanda etnik azlıqların inteqrasiya prosesinə və onların ölkədə baş verənlərə yaxından qoşulmasına zəmin yaratdı. Yorum probleminin mərkəzi mediada işıqlanması regionda müəyyən pozitiv dəyişikliklər yaratdı. Biz Gürcistan vətəndaşları, regional media, ictimaiyyət nümayəndələri və dini təşkilatlar ölkə prezidenti Salo Mezurabişviliyə müraciət edərək xahiş edirik ki, Gürcistanda müstəqil medianın fəaliyyəti və demokratiyanın inkişafı üçün Nika Guaramiyanı əfv etsin. Hesab edirik ki, bu addım hazırda Gürcistanda siyasi krizi aradan qaldırmaqdan ən yaxşı addım olacaq. Telekompaniya Marneuli Marneuli TV teleşirkəti və onun rəhbəri Şalva Şubladze Gürcistan prezidentinə müraciət edərək Nika Guaramiyanın əfv olunmasını xahiş edir. Çünki biz hesab edirik ki, insan iqtisadi cinayətlərə görə həbs edilməməlidir.
Xüsusən də söhbət teleşirkətin yaradıcısından gedirsə. Bu məqsədlə teleşirkət artıq Nika Qvaramyanın əhv olunması məqsədi ilə Gürcüstan Prezidenti Salome Zurabişviliyə göndəriləcək müraciət hazırlayıb. Sözgedən briefing çərçivəsində Gürcüstan Prezidenti Salome Zurabişviliyə Mütəvari Arxiv Telekanalının rəhbəri Nika Qvaramyanın əhv olunması məqsədi ilə müraciət ünvanlanıb. Marneöldə fəaliyyət göstərən yerli medialar, qeyri-hökumət təşkilatı, ictimai fəallar və dini təşkilatlar bir araya gələrək Gürcüstanın dövlət başçısı xanım Salome Zurabişviliyə müraciət etdik briefing vasitəsilə ki, Mütəvari Arxiv Telekanalının təsisçisi və baş direktoru Nika Qvaramyanı əff etsin. Biz görürük və hiss edirik ki, Gürcüstandakı yüksək səviyyəli siyasətçiləri, vətəndaş cəmiyyətini, qeyri-hökumət təşkilatlarını, o cümlədən diplomatik korpusun və beynəlxalq təşkilatların narahatlığına səbəb olubdur. Təbii ki, biz də bu durumdan narahatıq. 2019-cu ildə Nika Qvaramya Mütəvari Arxiv Telekanalının təsirçisi və baş direktordur. O, 2022-ci ildə 3 il 6 ay müddətinə azadlıqdan məhrum edilib. Xutmət noyembrəmdə qripi sezonuri vaksinasiya upasua. Masşi monəçiləoba Sakartolos mokalakəbs, 6 tüs asakidən şəhudzliyət. Tət aləbi naxət çün siyujəçi. Marneulşi sezonuri qripi səcini ağımdəgo vaksinasiya aktivrat bimdinərəyəbs. Vaksinasiyaşı çartva, 6 tüs asakidən nebis mirm survel şəhudzliyət. Atsrat xutmət noyembrəmdə qələs tüs upasua. Vaksinasiyis momxrevar pandemiyis dros orjor gavikete koronavirusis saçinaağımdego atsra. Rat shexeba sezonur grips vaksinasiya autsilebelia chven unda davitsat qvala virusisgan tavi. Akhla gripis sezonia, amitomats davitsat chveni tavi da chavidarot vaksinasiya. Ratkma unda qvala unda chaidaros satsra, bevrs ar unda atsris gaqeteba, magram akhla gripis sezonia da atsra autsilebelia. İmmunizasiyi saxınçipo programis pargelepşi, Sakartolom 200.000 doza Sanofi Pasteuris armoebis 4 komponentiyani vaksina şeidzina, romelits ert-ertia Soplio Jandatsvis organizatsiis mier rekomendirebul vaksinebs shoris. Gripi saçınağımdeko vaksinasiya daiçqo Marneulis munitsipalitetshi sektembris tvidan. Mimdinare tslis 5 noyembridan 15 noyembramde qvelastvis aris upaso, ak ukve agar ikneba gatvalisinebuli riskjgupebi. 6 tvidan qvela mokhalake sheuzlia mimarton poliklinikebs, sadats vaksinebi aris da chaitaron immunizatsia. Davadebata kontrolisa da sazogadoebrevi jamtelobis tsentrma ქვეყნის მასშტაბით ვაქცინაცია სექტემბრის ბოლოს დაიწყო. ...15 noyabrədə qrip əleyhinə peyvənd ödənişsizdir. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız sujet izləyə bilərsiniz. Marneuldə mövsumi qripə qarşı peyvənd aktiv şəkildə aparılır və noyabrın 15-nə dək hər kəs üçün ödənişsizdir. Mən pandemi dövründə də vurdurdum onu, vaksinə, üstünü də vurdurdum. Çünki qrip əleyhinə də lazımdır. Mübarizə aparmamaq. Əlbəttə ki, qrip mövsumidir. Həm də özünü qoruyar, ehtiyatlı olar. Əlbəttə peyvənd olunsa daha yaxşı olar. Yerə zamana ki, hamı istəyər ki, peyvənd olunmasın. Yaxşı olsun. Sağlam olsun. Gün mövsümüdür, fəsat insanlar özünə baxsa daha yaxşı olar. Dövlət immunizasiya proqramı çərçivəsində Gürcüstan Ümumdünya Səhiyyə Təşkilatının tövsiyə etdiyi peyvəndlərdən biri olan Sanofi Pasteur şirkətinin 100 min doza 4 komponentli vaksin alıb. Qrip saçınağımdəgo vaksinasiya daiçqo. Qrip əleyhinə peyvənd Marneuldə sentyabrın sonundan başladı. Cari ayın 1-dən 15-nə dək hər kəs üçün ödənişsizdir. Artıq burada risk qrupları nəzərə alınmayacaq. 6 aylıq körpədən başlayaraq bütün vətəndaşlar peyvəndlərin mövcud olduğu klinikalara müraciət edib peyvənd oluna bilərlər. Xəstəliklərə nəzarət və İctimai Səhiyyə Mərkəzi peyvənd prosesinə sentyabrın sonundan başlayıb.
Am droiz monatsemebit Marneulis munitsipalitetshi koronavirusis satsinaagmnego atsra 200000-ze metma mokhalakem ukve chaitara. Rogor mimdinareobs Marneulshi COVID-19-is satsinaagmnego vaktsinatsiis protsesi amas chveni siujetidan sheitqopt. Marneulshi koronavirusis satsinaagmnego vaktsinatsia qvela ugrzeldeba. Am droistvis munitsipalitetis mashtabit COVID-19-is satsinaagmnego atsra 200000-ze metma mokhalakem ukve chaitara. Pandemiyiz de samatçıbılar da uçilebeliye de esariz ertadırtı gza, rom pandemiye dantardız. Uşalot memaks koronavirüsiz vakcinaciye çat arabuli, da miumata uqelas, es informaciye bir adgilze şehvedrit, musakhle obastan, soplepşi gazvlit, çün ara ertxil çavat arit, da oval tüs vtxo musakhle obaslo, miğnen akti urebi, aitran, da არ მოხდეს ისე განმეორებით კორონა ინფექციის გავრცელება და ისე ახალი ტალღის წარმოქმნა, რომელიც ნამდვილად არ არის ადვილი. მიმაჩნია, რომ აცრა უნივერსალურია, გრიპის იქნება თუ ნებისმიერი სხვა ვირუსის დასამარცხებლად, მით უმეტეს კორონავირუსის წინააღმდეგ მიზღვნილი ვაქცინაცია. მე ჩავიტარე და არა მარტო მე, მთელმა ჩემმა ოჯახმა კორონავირუსის წინააღმდეგ ვაქცინაცია. Ჯერადა განსაკუთრებით იქიდან გამომდინარე რომ თავად ჩემს ოჯახში დედამთილი გარდაიცვალა იგი ასაკიანი პიროვნება იყო და მისგან გამოწვეული პრობლემების გამო ერთი შეხვედრიდან ერთი თვის თავზე სამწუხაროდ გარდაიცვალა მას შემდეგ მით უმეტეს მობილიზაცია გაუკეთეთ მთელ ოჯახს და ორჯერადა დავიცერით როგორც მოგახსენეთ მიმაჩნია რომ აუცილებელია აცრა და ახლაც ვაპირებ გრიპის აცრის გაკეთებას როგორც მოგეხსენებათ საგანმანათლებლო სივრცეში მუშაობ და მით უმეტეს ჩვენ თვის პედაგოგებისთვის თუ სხვა სასკოლო საზოგადოებებისთვის ძალზედ მნიშვნელოვანი იყო მიუხედავად იმისა რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო არაჩვეულებრივად აკონტროლებდა ამარაგებდა სკოლებს პრევენციისთვის ამის მიუხედავად ყველა მასწავლებელს მოეწოდებოდა აცრის მნიშვნელობაზე და მათ მართლაც დიდმა პროცენტობამ ჩაიტარა ორჯერადი ვაქცინაცია კორონავირუსის წინააღმდეგ მიზნით და ახლა უკვე გრიპის ჩვეულებრივი გრიპის ვირუსის წინააღმდეგ აპირებენ აცრას. მარნეულის მუნიციპალიტეტში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია ორ სამედიცინო დაწესებულებაში, ჯეო ჰოსპიტალსა და კლინიკა მედიკში ხორციელდება. Marnevi'de koronavirüse karşı peyvend devam eder. Ne kadar insan peyvend olunduğunu ise hazırladığımız sujeti izleyebilirsiniz. Marnevi'de mevsumi gripe karşı peyvend aktif şekilde parlar ve noyabrın 15'ine dek herkes için ödenişsizdir. Ben pandemi döneminde de vurdurdum onu vaksine. Üstüne de vurdurdum. Süni grip aleyhine de lazımdı. Bu barda parmağım var. Elbette ki grip nefsindir. Hem de özünü koruyar. İhtiyatlı olan. Elbette peyvaz olmuştu daha yakışıları. Yeni zamanlar ki hamı ister ki peyvaz olmasın. Yakışı olsun. Sağlam olsun. Tüm mevsimi de fırsat insanlar özüne baksa daha yakışıları. Dövlət İmmunizasiya Proqramı çərçivəsində Gürcüstan Ümumdünya Səhiyyə Təşkilatının tövsiyə etdiyi peyvəndlərdən biri olan Sanofi Pasteur şirkətinin 200 min doza 4 komponentli vaksin alıb. Gripi satsinahımdegu vaksinasiya dayıdı. Grip əleyhinə peyvənd Marnevi'de sentyabrın sonundan başladı. Cari ayın 1-dən 15-nə dək hər kəs üçün ödənişsizdir. Artıq burada risk qrupları nəzərə alınmayacaq. 6 aylık körpədən başlayaraq bütün vətəndaşlar peyvəndlərin mövcud olduğu klinikalara müraciət edib peyvənd oluna bilərlər. Xəstəliklərə nəzarət və İctimai Səhiyyə Mərkəzi peyvənd prosesinə sentyabrın sonundan başlayıb. Ახლა კი ვნახოთ ჩვენი მომზადებული ვიდეო სპორტული სიახლეების შესახებ. საქართველოს ფუტსალის ეროვნულმა ნაკრებმა მსოფლიოს ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის მესამე რაუნდში მესამე გამარჯვება იზეიმა. ავთანდი ლასათიანის გუნდმა ავსტრიასთან 6-4 გაიმარჯვა. აღნიშნულ შეხვედრაში თავი გამოიჩინეს ბრუნო პედრინ და თალესმა. ავსტრიასთან გამარჯვების შემდეგ საქართველოს ფუტსალის ნაკრებმა ჯგუფში 9 ქულით პირველი ადგილი დაიკავა და 2023 წლის 7 მარტს მეორე ადგილზე მყოფ ბელგიის ნაკრებს შეხვდება. تا
თავარი შევასრულეთ ცხაკულა ავიღეთ რომელიც 99% გამსვლელი ელიტრაუნჩი ეს იყო ალბათ პირველ რიგში ყველაზე მთავარი თამაშის ხარისხით რო გითხრათ ხო მაყოფილი ვართ ხო მოგატყუეთ მაგრამ ნუ ხდება რა მე თამაშის წინ არაერთხელ თქვი მოწინამდეგის დაფასება აუცილებელია და სატურნირო ცხრილმა უნდა შეგვიყვანოს შეს თამაში ხო საბოლოოდ მაინც კარგია რომ გავიმარჯვეთ ცხაკულა უკვე ცოტა თავისუფლების საშუალებას გვაძლევს და ეხლა ბოლო ტურში გადაწყდება პირველი მეორე ადგილის ადგილი პირველი მეორე ადგილი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ აუცილებლად პირველი ადგილი უნდა დავიკავოთ. უნდა აღნიშნო ჩვენი გულშემატკივარი ნამდვილად არ მეგონა თუ ამდენი ადამიანი დაგვიჭერდა ჩვენ მხარს რაც დარწმუნებული ვარ რომ არ მოსულიყო ამდენი კომაგი ჩვენ ამ თამაშს ვერ შემოატრიალებთ ასე რომ კიდევ ერთხელ ჩემგან დიდი მადლობა და რა თქმა უნდა ბიჭების სახელითაც და ჩვენ ალბათ ყველამ ერთად უნდა მოვიგოთ, თორე მარტო ჩვენ ფაქტია, რომ შედეგებს ვერ დავდებთ გულშემატკივრის გარეშე. რთული თამაში გამოდგა, დაძაბული, მოწინააღმდეგე გუნდმა საკმაოდ კარგად ითამაშა და მიუხედავად იმისა, რომ რამდენჯერმე წინ იყვნენ თამაში, მოახერხეთ თამაში შემობრუნება და ჩვენისას იკეთო შედეგის დაფიქსირება. თავარი არის ამ ეტაპზე, რომ პროგრამა მინიმუმ შევასრულო, შემდეგ ეტაპზე უკვე გავედი, თუმცა მარტში დაგვრჩა ბელგიაში ერთ თამაში და ვეცდებით, რომ პირველი ადგილით გავიდეთ, რადგან შემდგომ ეტაპზე აუცილებელი იქნება მაღალ კალათაში ვიყოთ განთესილები. At ნოემბერს საქართველოს პირველი კათოლიკოს პატრიარქი კირიონ მეორე დაიბადა. წმინდანის ცხოვრების შესახებ ნახა ჩვენი სიუჟეტი. საქართველოს პირველი კათოლიკოს პატრიარქი ავტოკეფალიის აღდგენის შემდეგ კირიონ მეორე 1855 წლის 10 ნოემბერს დაიბადა. ქართველი ისტორიკოსი სასულიერო და საზოგადო მოღვაწე შერაცხულია წმინდანად საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის მიერ 2002 წელს. კირიონ მეორემ ცხოვრების მძიმე გზა გაიარა. 1896 წელს სულშვილი დაეღუპა, ამის შემდეგ ბერა დაღიკვეცა ქვედახევის მონასტერში. 1898 წელს მოღვაწეობა დაიწყო ალავერდის ეკლესიაში, რომელიც საკუთარი სახსრებით აღადგინა. 1901 წელს ის გორის ეპისკოპოსი გახდა. ამ რაიონში მისი თაოსნობით გაიხსნა სკოლები და ბიბლიოთეკები. კირიონ მეორე აქტიურად იბრძოდა ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისთვის, რის გამოც იდევნებოდა რუსი ჩინოვნიკების მხრიდან. 1902 წელს იგი დაითხოვეს გორის ეკლესიიდან, აუკრძალეს სამშობლოში მოღვაწეობა და გადაიყვანეს კამენც-პოდოლსკის ეპარქიაში. 1917 წლის 12 მარტს ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის გამოცხადებისთანავე ქართველმა სამღვდელოებამ მოითხოვა კირიონ მეორის დაბრუნება სამშობლოში და იგი კათოლიკოს პატრიარქად აირჩიეს. კირიონ მეორე სასულიერო პირთან ერთად იყო მეცნიერი, რომელიც ძირითადად ქართული ეკლესიის ისტორიას იკვლევდა. იგი ქართულ კვალს ეძებდა რუსეთის სხვადასხვა ეკლესიებში. 1906-1907 წლებში მოიძია მრავალი ქართული დოკუმენტი, კერძო პირებისგან შეისყიდა ქართული ბატონიშვილების წერილები, გადმოიწერა მოსკოვის ზონის მონასტერში დაკრძალული ქართველების ფლავების ეპითეტები. ამ წარწერათა უმეტესობა დღეს აღარ არსებობს, რაც დიდ მნიშვნელობას ანიჭებს შემორჩენილ ჩანაწერებს. On noyabr Gürcistan'ın Katolikos Patriarkı 2. Kirion anadan olup, onun hayatıyla bağlı etraflı məlumat hazırladığımız süjet izleyebilirsiniz. Avtosefaliyanın bərpasından sonra Gürcistanın ilk Katolikos Patriarxı, Gürcü tarixçisi, din xadimi və ictimai xadim 2. Kirion 1855-ci il noyabrın 10-da anadan olub. O 2002-ci ildə Gürcistan Pravoslav Apostol Kilsəsi tərəfindən müqəddəs sayılıb. 2. Kirionun çətin həyatı olub. 1896-cı ildə həyat yoldaşı və uşaqları dünyasını dəyişib və bundan sonra Kvatakhevi monastırında rahib olub. 1898-ci ildə öz vəsaiti ilə bərpa etdiyi Alaverdi kilsəsində işləməyə başlayıb. 1901-ci ildə Qori yepiskop olub. Onun rəhbərliyi ilə bu rayonda məktəblər, kitabxanalar açılıb. 2-ci Kirion Rus məmurlar tərəfindən təqiblərə məruz qaldığı Gürcü kilsəsinin avtokefaliyasının bərpası üçün fəal mübarizə aparıb. 1906-1907-ci illərdə bir çox Gürcü sənədlərini axtarıb tapıb. Gürcü zadəganlarının məktublarını fərdi şəxslərdən alıb. Moskva monastırında dəfn olmuş Gürcülərin məzarlarının kitabələrinin sürətini çıxarıb. Ასეთი გახლავთ 10 ნოემბრის მარნეული ტივის საინფორმაციო გამოშვება, თუმცა საინფორმაციო გამოშვების დასრულებამდე თქვენ წინ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი გელით მეკეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Bugünlük bu kadar. Sabahın hava prognozu sizi gözləyir. Sağ olun, salamat qalın.